Beretta SL3, Dante Alighieri. ეს არ არის უბრალოდ თოფი. ეს არის ხელოვნების ნიმუში, რომელიც აერთიანებს იტალიურ საიარაღო ტრადიციებსა და მსოფლიო ლიტერატურის კლასიკას. ბერეტამ ეს ექსკლუზიური მოდელი შექმნა დიდი იტალიელი პოეტის დანტე ალიგიერის გარდაცვალების 700 წლისთავის აღსანიშნავად, რაც ასახულია კიდეც იარაღზე ამოტვიფრულ თარიღებში, სასხლეტის დამცავ რკალზე. წარმოგიდგენთ დეტალურ მიმოხილვას ამ უნიკალური იარაღის შესახებ. გრავიურა და დიზაინი. ფოლადზე იარაღის მთავარი ღირებულება მის ვიზუალურ გაფორმებაშია, რომელიც მთლიანად ეძღვრება დანტეს უკვდავ პოემას, ღვთაებრივ კომედიას. გრავიურა შესრულებულია პრემიუმ კლასის ოსტატების მიერ, სადაც გამოყენებულია ოქროსა და მინანქრის, ენამელის ჩანართები. გრავიურა ასახავს დანტეს მოგზაურობის დასაწყისს, დაბურულ ტყეს, სადაც პოეტი გზას კარგავს და შორს გამოჩენილ მთას, რომელიც იმედის სიმბოლოა. ლულაზე ოქროსფერი ასოებით დაწერილია თავად პოეტის სახელი, დანტე ალიგიერი. ქვედა ნაწილი, კალაპოტის ძირი. აქ გამოსახულია დანტეს პორტრეტი, რომელიც დაფუძნებულია რენესანსის ეპოქის კლასიკურ ნახატებზე. ფონად გამოყენებულია კაშკაშა ოქროსფერი და ლურჯი მინანქარი, რაც ზეციურ სივრცესა და საღვთო განათებას განასახიერებს. კალაპოტის ზედა ნაწილზე მკაფიოდ ჩანს ბრენდის სახელი, ბერეტა. ზედა ნაწილი და საკეტი მორთულია დახვეწილი ფლორისტული ორნამენტებითა და ოქროსფერი ყვავილებით, რომლებიც იდეალურად ერწყმის იარაღის შავ, პრიალა ლულებს. ტექნიკური მახასიათებლები. SL3 პლატფორმა. ვიზუალური სილამაზის მიღმა იმალება ბერეტას ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე და საიმედო პლატფორმა SL3. საკეტის სისტემა. SL3 იყენებს უძლიერეს, სამაგი ჩაკეტვის სისტემას, რომელიც უძლებს ექსტრემალურ დატვირთვებს და უზრუნველყოფს იარაღის ხანგრძლივ სიცოცხლეს. სასხლეტი მექანიზმი, სწრაფი და მკაფიო, crisp სასხლეტი, რომელიც იდეალურია როგორც სანადიროდ, ისე სასტენდო სროლისთვის. V ტიპის ზამბარების გამოყენება უზრუნველყოფს მექანიზმის მყისიერ რეაგირებას. ლულები, სტილიუმ ბრიუსი. დამზადებულია ბერეტას საფირმო ტექნოლოგიით. ლულის შიდა გეომეტრია უზრუნველყოფს საფანტის იდეალურ განაწილებას და უკუცემის საგრძნობ შემცირებას. კონდახი დამზადებულია უმაღლესი ხარისხის კაკლის ხისგან, პრემიუმ კატეგორია, რომელსაც აქვს უნიკალური ბუნებრივი ტექსტურა და იდეალურად ეხამება გრავირებულ ფოლადს. კოლექციური ღირებულება. ეს მოდელი არ არის მასობრივ წარმოების იარაღი, ის შეიქმნა შეზღუდული რაოდენობით. საინტერესო ფაქტი: იარაღს როგორც წესი მოჰყვება სპეციალური ხელნაკეთი ქეისი, რომელიც თავად წიგნის ფორმისაა და გაფორმებულია დანტეს ეპოქის სტილში. ეს თოფი წარმოადგენს ინვესტიციას და საიარაღო ხელოვნების მწვერვალს, სადაც იტალიური ინჟინერია და ქვეყნის უდიდესი კულტურული მემკვიდრეობა ერთმანეთს შეერწყა.